საქართველო 2022-23 წლის პერიოდში იყო საქართველოს ადმინისტრაციების შიდა ევროპული ორგანიზაციის პრეზიდენტი ქვეყანა. Ამ სტატუსით შვედი ქვეყანა პირველად მასპინძლობს ორგანიზაციის 27 გენერალურ ასამბლეას და ტექნოლოგიურ გამოფენას. ფორუმის შესაძლებლობას იძლევა საქართველოს ადმინისტრაციებმა ერთმანეთს გაუზიარონ თავიანთი გამოცდილება, მიღწევები, მათ წინაშე მდგარი გამოწვევები. აქვე მინდა აღნიშნო საქართველოს შემოსავლების სამსახური მუდმივად ორიენტირებულია, რომ განახორციელოს თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული ციფრული საგადასახადო ადმინისტრაციის სისტემის განვითარება, ასევე ორიენტირებულია ელექტრონული სისტემების განვითარებაზე და სწორედ ჩვენ დღეს გენერალური ასამბლეის 27 გამოფენაზე წარმოვადგენს ჩვენს ერთ-ერთ წარმატებულ ელექტრონულ სერვისს, რომელსაც ჰქვია Info Hub RSG. I would like to present what is our organization. Ცირე შესავალს გავაკეთებ IOTA-ს შესახებ. ჩვენ ვართ საგადასახადო ადმინისტრაციების შიდა ევროპული ორგანიზაცია, რომელიც აერთიანებს ევროპის რეგიონის 42 ქვეყანას და ერთ ასოცირებულ წევრს სამხრეთ კორეას. ჩვენი ორგანიზაციის დაფარვის ზონა ისლანდიიდან ყაზახეთამდე. მთავარი ფუნქცია გახლავთ საგადასახადო ადმინისტრაციების დახმარება, ინფორმაციის გაზიარება და თანამშრომლობა საგადასახადო ადმინისტრაციებს შორის. პრეზიდენტ ქვეყანაში ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ გენერალურ ასამბლეას. ძალიან მოხარულები ვართ, რომ წელს რიგით 27 გენერალურ ასამბლეას მასპინძლობს საქართველო, კერძოდ შემოსავლების სამსახური. ჩვენი შეხვედრის პირველი დღე დაეთმო ადმინისტრაციულ საკითხებს, რომლებიც ღია იყო მხოლოდ წევრი ქვეყნების საგადასახადო ხელმძღვანელებისთვის, ხოლო დღევანდელი და ხვალინდელი დღე დაეთმობა ტექნიკურ სესიებს და მის ფარგლებში მიმდინარე ტექნოლოგიურ გამოფენას. გამოფენაზე წარმოდგენილია თანამედროვე ტენდენციები, რომელიც უკავშირდება ციფრულ ეკონომიკას. ეს ერთის მხრივ ხელშეგ ვიწყობს, რომ გადასახადების მობილიზება გავაუმჯობესოთ, ხოლო მეორე მხრივ ჩვენს გადასახადის გადამხდელებს უკეთესი მომსახურება შევთავაზოთ. კიდევ ერთხელ მოხარული ვარ, რომ ვიმყოფებით საქართველოში. ეს ჩვენი ორგანიზაციისთვის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ღონისძიებაა. წარმატებას ვუსურვებთ საქართველოს. შემოსავლების სამსახური წარადგენს ახალ საინფორმაციო და მეთოდოლოგიურ ჰაბს, რომელიც 2023 წლისდან გახდა უკვე ხელმისაწვდომი დაინტერესებული პირებისთვის. ჰაბი არის ერთგვარი ციფრული პლატფორმა დაინტერესებული მხარეებისთვის, რომელიც თავს უყრის საგადასახადო და საბაჟო საკითხებთან დაკავშირებულ ინფორმაციას ერთ ციფრულ სივრცეში. ციფრული ჰაბი Info Hub RSG წარმოადგენს ძალიან თანამედროვე და ბოლოდროინდელ ტექნიკურ ინოვაციების გათვალისწინებით შექმნილ ციფრულ პროდუქტს და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია ჯერ ამ ჩვენმა Info Hub RSG-ში და მოგვეცა შესაძლებლობა, რომ აღნიშნული პროდუქტი დღევანდელ დღეს წარუდგინოთ უფრო ფართო აუდიტორიას, მათ შორის სხვა საგადასახადო ადმინისტრაციების წარმომადგენლებსაც.